Coronavirus-ის კიდევ ერთი ახალგაზრდა მსხვერპლი ბათუმში 21 წლის ქალი გარდაიცვალა. დამძიმებული ეპიდემიოლოგიური ვითარების ფონზე კი ამ დრომდე უცნობია, გადაიდება თუ არა კულტურის სამინისტროს მიერ ორგანიზებული ღონისძიებები. ჯანდაცვის სამინისტროში ამბობენ, რომ სტატისტიკა საგანგაშოა, რასაც ხელს თავშეყრები, მათ შორის კულტურული ღონისძიებებიც უწყობს. მომავალ სამშაბათს იმჟელებს საკოორდინაციო საბჭო გარკვეული სახის რეგულაციებზე, რომლებიც შესაძლოა ამოქმედდეს. თუმცა სპეციალისტები ამბობენ, რომ უკვე არსებულიც არ სრულდება, რამაც უკვე დააყენა მძიმე შედეგი. ჩემი კოლეგა ნიკა საჯაია მუშაობს თემაზე და ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. ნიკა, გისმენთ. თამნე, სანამ ოფიციალურ განცხადებებს შემოგთავაზებდეთ, მანამდე შენც აღნიშნე, რომ სამწუხაროდ ვირუსი ცხორპლა 21 წლის გოგო ის 24 ივლისიდან მკურნალობდა ბათუმის კლინიკა ბაუში. იქ სატელეფონო კომენტარს არ აკეთებენ, თუმცა ექიმები პირად საუბრებში განმარტავენ, რომ გოგონას თანმხლები დაავადებები ჰქონდა და მისი მდგომარეობა იყო საკმაოდ მძიმე. მათ გააკეთეს ყველაფერი, თუმცა სამწუხაროდ 21 წლის გოგოს გადარჩენა ვერ მოხერხდა. რაც შეეხება ზოგად ეპიდვითარებას, რა თქმა უნდა არის ქვეყანაში საგანგებო და ამას ამბობენ ჯანდაცვის სამინისტროშიც. ასევე ადგილების დეფიციტი არის შექმნილი თითქმის ყველა წამყვან კლინიკაში, სადაც COVID ინფიცირებულებს მკურნალობენ და საავადმყოფოები გადასულები არიან შესაბამის რეჟიმზე და ისინი ახალ პაციენტებს მხოლოდ გათავისუფლებული ადგილების შემდგომ ღებულობენ. ჯანდაცვის სამინისტროში ამბობენ, რომ მიმდინარე კვირის ბოლომდე, უბრალოდ მომავალი კვირის ბოლომდე, დაახლოებით 10000-მდე საწოლის გამოთავისუფლებისა და დამატების ღონისძიებებს გაატარებს საავადმყოფო, რათა მოხდეს ყველა პირის ჰოსპიტალიზება. თუმცა ჯანდაცვის მინისტრის მოადგილეც ამბობს, რომ ყველა რესურსი, მათ შორის ადამიანური რესურსიც, არის ამოწურვადი. აქედან გამომდინარე ის მიმართავს მოსახლეობას, რომ დაიცვან არსებული რეკომენდაციები. ის, რომ ქვეყანაში არასახარბიელო მდგომარეობა, ამაზე საუბრობენ ექსპერტებიც. საზოგადოების საკმაოდ დიდი ნაწილი უკვე ვისაც აღენიშნება კორონავირუსი, დახმარებას ითხოვს მისთვის ან ოჯახის წევრებისთვის. სოციალურ ქსელში მაგალითად შექმნილია პლატფორმა MedGidi, სადაც უამრავი ადამიანი წერს, რომ ისინი ვერ ახერხებს საავადმყოფოში გადასვლას, მიუხედავად იმის, რომ ადგილზე მისული არის სასწრაფო დახმარება და ოჯახის ექიმის რეკომენდაციაც არის, რომ მათ გაიარონ მკურნალობა სამედიცინო დაწესებულებაში. MedGidi-ს ერთ-ერთი დამფუძნებელი ჩვენთან საუბრისას ამბობს, რომ სამწუხაროდ იგივე შედეგი მივიღეთ, რომელიც იყო წინა, ასე ვთქვათ, პიკური პერიოდის დროს და მისი შეფასებით ამ პერიოდის განმავლობაში არ მოხდა მნიშვნელოვანი ღონისძიებების გაკეთება. ერთის მხრივ პრევენციული გზები, ხოლო მეორეს მხრივ ჰოსპიტალური სექტორის შესაბამისი გადატვირთვა და ესე ვთქვათ რიგი ღონისძიებების განხორციელება, რის შედეგადაც საკმაოდ დიდია მიმართვიანობა კლინიკებში და ფაქტობრივად ჰოსპიტალური სექტორი, ასევე პირველადი ჯანდაცვის სისტემა გადატვირთვას უკვე აღარ უძლებს. სამინისტროსგან მოვისმინეთ, რომ 8000 საწოლი არის მობილიზებული, რაც არის მათი სისტემის მაქსიმუმი. ეს ნიშნავს იმას, რომ მათ სამწუხაროდ მეტი არ შეუძლიათ და რაც შეიძლება სწრაფად უნდა მოხდეს, საველე ჰოსპიტალების მობილიზება. აქამდეც უნდა ყოფილიყო მობილიზებული, იმიტომ რომ როგორც ყოველთვის ყველაფერს ვაკეთებთ გვიან, აი ამ დაგვიანებულ ქმედებებს მივყავართ აი ამ ყოველფრამდე, სადამდეც ვართ დღეს. ჰოსპიტალური სექტორი, რა თქმა უნდა, დგას იმ სამედიცინო პერსონალზე, რომელიც წელიწად ნახევარია უკვე მუშაობს უკიდურესი დატვირთვის პირობებში. გამომდინარე აქედან ისევ და ისევ აქცენტი ჩვენ უნდა გავაკეთოთ პრევენციულ ღონისძიებებზე და გავითვალისწინოთ, რომ ის 8000 საწოლი, რომელიც რა თქმა უნდა ითვალისწინებს ყველაფერს ადამიანურ რესურსს, შემდეგ უკვე იმის იქით ძალიან თულა წარმომიდგენია, რომ გაიზარდოს. და ასევე COVID სასტუმროებში, COVID სასტუმროებშიც მუშაობს სამედიცინო პერსონალი. იქაც გადატვირთულია ეს პერსონალი, ვაქცინაციის პროგრამა მოითხოვს უდიდეს დატვირთვას სამედიცინო პერსონალის. ასევე მნიშვნელოვან გამოწვევად რჩება თავშეყრები, ეს ეხება საკურორტო ზონებს. მაგალითად ბათუმი შეიძლება ვთქვათ, რომ ისედაც ქვეყანა არის პანდემიის პიკში და წითელ ზონად არის მთელი ქვეყანა გამოცხადებული, თუმცა აჭარის რეგიონი ამ მხრივ წელსაც გამოირჩევა. და მათ შორის ჯანდაცვის სამინისტროშიც აღიარება, რომ არ ხდება ელემენტარული რეკომენდაციების შესრულება, ეწყობა სხვადასხვა კულტურული ღონისძიებები, გასართობი მათ შორის, და აღსრულება მიმართულებით არ ხდება. გარდა ამისა, თავად სახელმწიფოც აღმოჩნდა დამრღვევი შეიძლება ასე ვთქვათ, ვინაიდან კულტურის სამინისტროს არაერთი ღონისძიება აქვს დაგეგმილი რეგიონებში, მათი ნაწილი უკვე მიმდინარეობს და მაყურებელმაც ნახა კადრები, რომ აქაც არ ხდება შესაბამისი რეკომენდაციების შესრულება, მათ შორის ადგილზე არ ჩანან აღსრულების წარმომადგენლები, რომლებიც მოქალაქეებს მინიმუმ გააფრთხილებენ, მაინც რომ მნიშვნელოვანია გაიკეთონ პირბადე. ამასთან დაკავშირებით ჩვენ დავინტერესდით მინისტრის მოადგილისგან, იმიტომ რომ ჯანდაცვის სამინისტროსგან გვესმის ერთის მხრივ, რომ რეკომენდაციები უნდა დაუცვა, თუმცა მეორეს მხრივ კულტურის სამინისტრო შეიძლება ვთქვათ, რომ თავად აღებს რეკომენდაციებს საკმაოდ
რთული ეპიდვითარების დროს. ხომ არ არის ეს დისკომუნიკაციის ნაწილი, თუმცა ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ ღონისძიებების დიდი ნაწილი დაგეგმილი იყო მან სანამ ეპიდვითარება დაიძაბებოდა ქვეყანაში. როგორც შანს შესაბამისი რისკები არ იყო კარგად ესე ვთქვა შესწავლილი და ამასთან დაკავშირებით შეიძლება ითქვას, რომ საკოორდინაციო საბჭოს წინასწარ არ უმსჯელია. სამაგეროდ დაგვიანებით დაიწყებს საკოორდინაციო საბჭოს მსჯელობას იმასთან დაკავშირებით, გაუქმდება თუ არა ღონისძიებების ის ჩამონათვალი, რომელიც უკვე სახელმწიფო ბიუჯეტიდან არის დაფინანსებული, ვინაიდან თავად ჯანდაცვის სამინისტროშიც ამბობენ, რომ ღონისძიებები მათ შორის არის ერთ-ერთი რისკ ზონა, რაც ზრდის ინფიცირებულთა რაოდენობას. ჩვენ გვესმის, რომ ღონისძიებები სხვადასხვა დროს დაიგეგმა. ამდენად, როდესაც გარკვეული სოციალური ღონისძიებები და გასართობი ღონისძიებები დაიგეგმა, მაშინ ეპიდემიური სიტუაცია ამის საშუალებას მეტ ნაკლებად იძლეოდა. ვფიქრობ, კიდევ დამატებითი განხილვა ამ საკითხის და არსებული გარემოებების გათვალისწინება მოგცემს იმის საშუალებას, რომ ჩვენ ერთობლივად შევჯერდეთ ოპტიმალურ და უსაფრთხო მოდელზე მოსახლეობისთვის, რადგან ნებისმიერი სოციალური აქტივობა დღეს შეიძლება გახდეს ბუსტერი ინფექციის გავრცელებისთვის, ასე რომ ყველა მხარეს უნდა ვიყოთ ძალიან მხრი და მე ვფიქრობ, ეს კონსენსუსი იქნება მიღწეული. ჯანდაცვის სამინისტრო შეიძლება ითქვას, რომ მაინც მიუხედავად საკმაოდ რთული ვითარებისა და გარკვეულწილად შეცდომების აღიარებისა, მთავარ პასუხისმგებლობას ისევ მოსახლეობას ანიჭებს და მიმართავს, რომ დაიცვან რეკომენდაციები. ისინი ელოდებიან, რომ მომდევნო კვირის განმავლობაში შენარჩუნდება მაღალი მაჩვენებელი ინფიცირების შემთხვევებისა, თუმცა ამის შემდგომ ელოდებიან, რომ დაიკლებს დღიური მაჩვენებელი ინფიცირების ახალი შემთხვევების. ასევე აცრებთან დაკავშირებით დასაუბრობენ, რომ ვაქცინირება არის ერთ-ერთი მთავარი გამოსავალი და სოფლის ექიმების გადამზადების პროგრამა მიმდინარეობს 1200 სოფელში, როგორც მინისტრის მოადგილე ამბობს, და დაემატება ახალი ამცნელი ბრიგადები ასევე ადგილები, სადაც შესაძლებელი იქნება ვაქცინაციის ჩატარება. რაც შეეხება სტატისტიკას, გარდაცვალების მაჩვენებლის შეიძლება ითქვას, რომ საგანგაშო მდგომარეობა. დღეს მაყურებელს შევახსენებ, გარდაიცვალა კორონავირუსით 38 ადამიანი, ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ეს ციფრი შეადგენს 234-ს, ბოლო ერთ თვეში 671 ადამიანი გარდაიცვალა, ხოლო რაც შეეხება პანდემიის გამოცხადებიდან დღემდე ქვეყანაში ვირუს 6054 ადამიანის სიცოცხლე მსხვერპლა.